თეოდორა, რა ჭამე აბა ბაღში დღეს? დღეს ჭამე ის კატოს და მე რომ მიყვარს. რა? ისეთი სუპი, რომელსაც ჩიჩიები დევს. და შენ გიყვარს ჩიჩიები? კი. მე მეგონა არ მოიცა გიყვარს. კამერა და შორიდან უფრო ლამაზად ჩანხარ, დედი. კამერა გოს. გასწორებულია რა დინამახე. ხო, ხო. მერი აბა მითხარი სულ გაათავე თუ დატოვე? სულ გავათავე. ზოგჯერ ვტოვებდი. ახლა სულ შეჭამე, ხო? ქშიოდა? ხო. იმიტომ მინდოდა იმის რო გამეთავებინა. თან კიდე არის კარტოფილი. ახლა ქშია შენ? კი? რა უნდა ჭამო? ფაფა. ვინ გიკეთებს? დედკო. და? მამიკო. თეოდორა. თეოდორამ გააკეთა თვითონ, ხო? ხო. თეოდორას უყვარს საჭმლების გაკეთება, მიხმარება, ხო? ხო და ჭამაც კი მიყვარს. ფაფა შეგიყვარდა, ხო, ამ ბოლო დროს? ხო. ბაღში საერთოდაც არ მაჭმევენ. რას? ფაფას. აბა რატო შეგიყვარდა ფაფა? მე მარტო მანის ფაფა შემიყვარდა. მანის ფაფა, ხო? და დერკულესის ფაფა არა. ვინ გაჭმევს დერკულესის ფაფას მერე? მე არ მაჭმევენ. აბა რა იცი? აბა რა იცი, რომ ჰერკულესის ფაფა არსებობს? საიდან გაიგე? ბაღიდან. ბაღიდან, ხო? ესე იგი არ ჭამ ბაღში ფაფას. სახლში ჭამ. აი, შენ რა გიხარი, ესე იგი რატო არ ჭამ ბაღში ფაფას? არ მაძლევენ. არ მინდაო ეუბნები და იმიტომ. არა ეგრე. აბა როგორ? ჩვენ კი ეგრე არ ვხვებით, ესე კი არ ვხვები და კი არ ვთქვამთ. უბრალოდ მე კი მინდოდა, მაგრამ არ მომცეს. დაგიჯერო ახლა მე შენ? ვერ დაგიჯერებ მაგას. კარგი, ნუ იცი ხოლმე რა.